შოთა რუსთაველის სახელობის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის 100 წლის იუბილე საზეიმოდ აღინიშნა. ქართული თეატრის ამბავი, ასე ჰქვია პერფორმანს, რომელიც შოთა რუსთაველის სახელობის ეროვნული თეატრის დიდ სცენაზე გამართა. ღონისძიების ფარგლებში ქართული თეატრის ისტორია გაცოცხლდა. პერფორმანსი ნიკოლოს საბაშვილის რეჟისორობითა და ნიკოლოს წულუკიძის შესრულებით, ანსამბლ სუხიშვილების ოპერისა და ბალეტის თეატრის ორკესტრისა და მაესტრო ნიკა ნიკვეშვილის მონაწილეობით შედგა. ნახეთ ნიკა წულუკიძის, ნიკა საბაშვილის, ნიკა ნიკვაშვილის ნიჭის შედეგი, როდესაც ისინი მუსიკალური გაფორმებით, შესანიშნავი რეჟისურით და ნიკა წულუკიძის შესანიშნავი პერფორმანსით გვიამბობდნენ ქართული თეატრის ძალიან დიდ ისტორიას, სახუმარო ამბებს, დიდ ტრაგედიებს, რეპრესიებს, მაგრამ მაინც გამარჯვებულ გადარჩენილ ქართულ თეატრს, რომელსაც ჩვენ და მომავალი თაობები, რა თქმა უნდა, კიდევ მეტად განავითარებენ და ხელს შეუწყობენ. ისეთი დაღლილი ვარ ემოციით, აი ბედნიერების განცდა თუ შეიძლება ქონდეს ჩემ მდგომარეობაში ადამიანს, მაგრამ აი მართლა რაღაცა წამით, რაღაცა აი სიმსუბუქე ვიგრძენი, როცა ხედავ, რომ აი ამდენი მაყურებელი, ასეულობით მაყურებელი, რაღაცა ესეთ სიყვარულს გამოხატავს და არ ვიცი, თუ გამოვიდა დღევანდელი დღე, მადლობა თითოეულ ამ გუნდის წევს, რომელმაც ყველაფერი გააკეთა, დღე-დაღამე გაათენა, რომ ეს ძალიან რთული, ტექნიკურად მართლა ძალიან რთული პროექტი გამოსული. ჩვენ ვეცადეთ, რომ ეს დღევანდელი საღამო იყოს გულწრფელი, ყოფილიყო სევდიანიც, ვეცადეთ, რომ მაყურებელი, რომელიც მოვიდოდა, თან დაესვენა და რა გამოვიდა ალბათ ამას მაყურებელი შეაჯამებს, თუმცა მუშაობის პროცესი იყო ძალიან სასიამოვნო, იმიტომ რომ პროფესიონალ გუნდთან მომიწია მუშაობა. ფრთოვანებული ვარ დღევანდელი საღამოთი, მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველა ისტორია ნამდვილად ვიცოდი, მაინც ძალიან გულია ამით შუყდა. დავფიქრდი მსახიობებზე, რეჟისორებზე, მათ ბედზე, თუ როგორ იბრძოდნენ და დღესაც იბრძვიან, რომ დაამტკიცო, რომ ჩვენ ცოცხლები ვართ, ჩვენ მუშაობთ, ხოპლა ჩვენ ცხოვრობთ. მიუხედავად იმისა, თითქოს ეს ისტორია ვიცოდით, ჩვენ თეატრალებს მოსმენილი გვაქვს და გვიყვარს, მაინც აი ნიკა მოახერხა, რომ ახლებურად წარმოგვიდგინა ქართული თეატრის აუცარი. სევდითაც, ცრემლითაც, იუმორითაც და იმ ცუდი ამბების მიუხედავადაც მაინც ამაყივა, რომ მე ამ თეატრის წარმომადგენელი ვარ, ესეთი თეატრი გვაქვს და ულოცავ ნიკას, ულოცავ მთელ შემოქმედებით ჯგუფს და ყველას ულოცავ, ვისაც ქართული თეატრი უყვარს ამ საღამოს, იმიტომ რომ ეს იყო არაჩვეულებრივი საღამო. მე არც მახსენდება ქართული თეატრის ესეთი საღამო ვინმეს მიეწონოს და ძალიან ბედნიერი ვარ, ამაყივარ და საოცარი ემოციებით სავსე მივდივარ რუსთაველის თეატრში. აღფრთოვანებული ვარ დღევანდელი საღამოთი, მართლა არაჩვეულებრივი წარმოდგენა იყო, ისეთი რომ აი თითქოს აი სულ გინდა, რომ აი ხვალაც იყოს და აი თითქოს რეპერტუარშიც რო იყოს და ულოცავ დამდგმელ ჯგუფს და საერთოდ თეატრის დღეს ულოცავ ყველა ჩემს კოლეგას და თეატრის მაყურებელს, მოყვარულს და მინდა, რომ ესეთი წარმოდგენები რაც მეტი იქნება უკეთესია, იმიტომ რომ ეს გარდა იმისა, რომ არის კარგი, არაჩვეულებრივი, არის საინტერესო და ბევრ რამეს იგებ და მინდა, რომ თაობებმა ნახო.